Morgen sammen mit Batterie-Modellen auf der Lego, Taiwan den Trend ja aktuell mit Tenaris, Elektroenergie ist dann da kaufschädigt. Romelitz und Gazulit ist. Schädan in der Telas, Elektroenergie ist Gazulit, was dann da kaufschädigt. Tane Pichet, was dann da kaufschädigt. Gen Mossachlöber, Maritz ist, wie es ist Mossachlöber, Ramden und Gazulit bei Elektroenergie. Elektroenergie ist Gazulit, Gamuizos, Kola Produkt ist Gazulit, Romelitz, Mossachlöber, Salia, Zürich, Tauschdeba, Kola Penny. Mit OS, alles erfahren Sie mit der Elektroenergie. Kannst du damit, kannst du mit dem Wasser, Satzwawi, Produkte, da war ich. Mehr, so was gerade auch zum Sapra mit dem Smokalakes, Karbaton, Katrin Husserl, Romelis, Mogot, Sakar Toloshi, Slurs Moisitos Investitionen, alles erfährt die Kompanie, aber so eine Direktorin, Romelis, auch zum Slamdinat, alles. Da შესაძლებელია ინვესტორს ხომ არ დავაფრთხოთ ელექტროენერგიის გაზრდებით და სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით გავცელს პასუხებს. მოგესალმებით ხალბატონო კატრინ. გვაინტერესებს რაღაც საფრანგეთში 1 კილოვატ-საათი. დღევანდელი მოგესალმებით პატრიცემო ტელემაყურებლებო, დღევანდელი სიტუაციით საფრანგეთში არსებობს რამდენიმე გაზის კომპანია. Da geht es rum, da muss auch jemand Archivisten machen. Da gibt es Ati, Santimi, no, äquivalent, Larshi, Kneba, Miachlovit. Osnabutri, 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 Saprandici, Trendan, Gesorger, Situation, Osda, Ori, Tetri, Nuschelo, Cotame, Cotana, Klebe. Magat, Sakatorus, Damoki, Debuli, Elektroenergia, Valentis, Dollartan, Nartebashi. Kartuli, Laris, Inflatia, Sandaka, Shirevit, Mochteba, Elektroenergia, Gatureba. Saprandici, Zigile, Probleme, Beatus, Probleme, Beatus, Saprandici, Aris. Europa și a tăuși dolari tânăr mărte băși mediari, când băi scola pere, abat, dar poli mize zebi arse. Și când se sunt suat zurde băi de tu energia tu, nu s-a făcut băs apt chile băi, nu a zurde sina sa, da, da, poli. Tia, ki pasuhet, rom, mi-a făcut avac sa cartfeloși, mă s-a făcut băi, scuba și e zuhet, băbăs. Dar i-am tăndă ca și rebit, საფრანგეთს აქვს 2014 წლის მონაცემებით 11 მილიონი გაზის მომხმარებელი მოსახლეობა. არის რომ იგი ელექტროენერგიაზეც არის მოსახლეობა. 11 მილიონი. რა თქმა უნდა, ტარიფი იქაც მონაცვლეობს და არის რომ იმატებს, არის რომ კლებულობს, კლებულობს, აკლდება ზაფხულის პერიოდში. Ემატება სხვადასხვა გარე ფაქტორების გამო, ბოლო მონაცემები დაუშვათ, რომ გაძვირდა იქაც მოემატა 2.4% გაზის საფასურს. Ეს იყო გამოწვეული უკვე უკრაინის, უკრაინაში მიმდინარე მოვლენებზე, პროცესებთან დაკავშირებით. Მოსახლეობისთვის არ არის იქაც ადვილი, იმიტომ რომ უკვე მოსახლეობას ემატება უკვე ოჯახის ბიუჯეტიდან აქვს უფრო მეტი გასავალი, მაგრამ ამას ვერ გააკონტროლებს, ეს არ არის ხელისუფლების ბრალი, ეს არის უკვე გარე ფაქტორების ბრალი, რასაც 11 მილიონი მოსახლე იგებს ამას. Mă mesmis rog, am scos pe Sarizom, ac tu tirai me zvirteba, ac musa hleba sa arperi emateba, arts hleba si, da, arts arperi. Ac hleba mea tira vața mai interesat. Sigur, se electroenergia lui imateb, ca pori imateb, sapere producte imateb, tu ar imateb, tu hleba ce omul obiot, foarte mult imata de electroenergie, dar e mama, sapere producte, ca pori სხვადასხვა პროდუქტები, საკუთარი პროდუქტების ფასები იმატებს თუ რჩება ადგილზე. Არა, ნუ რჩება ადგილზე, ნუ რაღაცა პატარა სანტიმეტრით არის განსხვავება, ისე რომ არაფერს თითქმის არ გრძნობს ამას მოსახლეობა. Აი მაგალითად რომ მოიმატებს ელექტროენერგია, ავტომატურად მოიმატებს ჩვენ და საწვავით, ბენზინით, გაზით. Ikat se si, ja, odkud mojim mata elektroenergijom, no mojim mata to je benzinu. A pera peri, da mogu ide boli, ali se gare faktore pse. Gesmit,
ამას საბა თავარი საბაზრო ღირებულების მიხედვით არის ეს არ არის თვითონ შიგნით ქვეყანაში შექმნილი რაღაცა ისეთი მდგომარეობიდან გამოწვეული ეს არის გარე საბაზრო ფასი თუ კი იმატებს ამას სახელმწიფო ხომერ დაიქცევა ხო ო ერთი კითხვა მაქვს ახლა ევროკავშირი არის მთლიან სისტემაში ევრო არის იქ წამყვანი ერთადერთი სავალუტო რომელიც ევროპაში გერმანიაში და ყველგან ერთი და იგივე თანხა მე რა მაინტერესებს აი საფრანგეთში თუ გაწვიდა ელექტროენერგია იგივე წვიდება გერმანიაშიც თუ გაქვთ ეს ინფორმაცია ვთქვათ და ევროკავშირის ყველა ასე დაზუსტებით ვერ მოგცემთ პასუხს არ ვაკონტროლებ ნამდვილად ევროპის სხვა ქვეყნებში გაზი იმატებს თუ კრებულობს, მაგრამ იქაც დარწმუნებული ვარ, რომ ევროპის ქვეყნებს ყოველას ერთი წესდება აქვთ, რომ თუ ძვირდება, ეს არის უკვე გარე ცენტრალური ბაზრის საბაზრო ფასებიდან გამომდინარე. აქ ფაქტურად ესე მოხდა, ძვირფასოთ ელემაყურებლებო, იცით, რომ დაიწყო სასომხეთში ელექტროენერგიის მატებასთან დაკავშირებით გამოსვლები იყო. ფაქტურად შემდგომ გამოვიდა საქართველოში თითქმის ერთნაირად ხდება მოვლენების განვითარება. სასომხეთში მოხდა დროებით შეჩერება ელექტროენერგიის გაძვირებასთან დაკავშირებით. ალბათ იმედია საქართველოს ხელისუფლებას გამკულ ნაბიჯებს გადადგავს, რომ არ მოხდეს ძალიან დიდი გაძვირება, იმიტომ რომ გასაგებია ჩვენთვის, რომ ჩვენ ვხედავთ ელექტროენერგიის შემსრულებელ ქვეყანავად, ჩვენ არავარ ჩვენი გაზი, არ გვაქვს საწვავი, მაზუთი და ასე შემდეგ. მეორე ფაქტორია გამომდინარე. საქმე იმაშია, ერთი კითხვა მაქვს კიდევ ხელთან გაბატონო კადრე. თქვენ ცდილობთ და გავთ მოლაპარაკება ინვესტორებთან დაკავშირებით. ხომ არ აღშენებთ ეს ფასის მატება ელექტროენერგიასთან დაკავშირებით? მოგახსენებთ, რომ საქართველოში ვარ ერთ-ერთი დაწესებულების ამასრულებელი დირექტორი და რა თქმა უნდა, როგორც უცხოელი დასახმებული საქართველოში, მაქვს შეხება უკვე იგივე საგადასახადო სისტემებთან, ბუნებრივი რესურსების მოხმარებასთან დაკავშირებით, სხვადასხვა ტარიფები და ასე შემდეგ. ზუსტად რამდენიმე დღის უკან იურიდიულმა სამსახურმა მომაწოდა ინფორმაცია, რომ საქართველოს კანონმდებლობაში უკვე შეიტანეს ცვლილებები, რომ უცხოელი ინვესტორები არ დაფრთხნენ, ესე ვთქვათ, ბჭყალებში და ჰქონდეთ მათ სამუშაო ბიზნეს გარემო, კომფორტული სამუშაო ბიზნეს გარემო. რა თქმა უნდა, თუ ეს არ იქნება გათვალისწინებული ინვესტორებს და კარგავს საქართველოს, ხო? ამიტომ იმედი მაქვს, რომ არანაირი ხელშეშლა არ გექნება, რომ უფრო მეტი და მეტი მოვიზიდოთ. Ну, вот ხელისუფლება ის ყველაფერს გაითვალისწინებს და გარკვეულ ნაბიჯებს გადადგას ინვესტორების მოზიდვასთან დაკავშირებით, ვინაიდან მოხსენებათ საქართველოს ეკონომიკურად დღეს პრობლემები აქვს, კრიზისია მთლიანად, მარტო საქართველოში არა, თეთროფლიოში, მარტო ისიც მარა რა მოხდა საბერძნეთში, ძალიან რთული სიტუაცია, უკრაინაში იცით რომ მიმდინარეობს, მაინც რომ ეს ყველაფერი მოქმედებს საქართველოს ეკონომიკაზეც და თავისთავად ამას ძალიან რთული პროცესები მოსდევთ. ვაინტერესებს ახლა შემდგომი ეტაპი, როგორ ვთქვათ, მიგაჩნიათ ინვესტიციები, რამდენად უნდა განხორციელდეს ვთქვათ პირველ რიგში ტურიზმი არის თუ სამრეწველო მიმართულება უნდა აიღოს საქართველოს თუ სოფლის მეურნეობის მიმართულება, იმიტომ რომ ჩვენთან სადაზღვეო კომპანიები სოფლის მეურნეობის მიმართულებით აღაზრდნენ და ძალიან თავს იკავებენ, რომ მოხდეს თქვათ, იმიტომ რომ არის ბუნებრივი კანალიზაცია, რაც იწვევს პროდუქციის განადგურებას და არავინ არ არის მაგეთი დასრულებული. საფრანგეთში როგორ ხდება, ვთქვათ, რამდენ ხდება ფერმერის ლეხის დაზღვევა სადაზღვეო კომპანიების მხრიდან? ცოტათი რთული შესადარებელია, როგორ ხდება იქ, როგორ ხდება აქ, იქ სულ სხვანაირად არის, იქ დაზღვევის გარეშე ალბათ არ არსებობს არც ფიზიკური პირი, არც იურიდიული პირი, არც ქონება, არც სახლი, არც მანქანა, იქ დაზღვევის გარეშე არ არის. ასე რომ ну საქართველოს ეს ახალი არის, ვეთქვიან და ახლა იქნება სპეს. საქართველოს ხელისუფლებამ გამოაცხადა ესეთი ცოტა ჩემთვის გაუგებარი არის იმით, რომ
მოხდება ვაუჩერების გაცემა სოციალურად დაუცველ მოსახლეობაზე, ესეც გარკვეულ ფულებთან დაკავშირებით. ესე იგი, ყველას არ მიეცემა ეს ვაუჩერი, რომელიც თქვა ზამთრის პერიოდში უნდა მოხდეს ამ მოსახლეობის გარკვეულწილად დახმარება. სოციალურად დაუცველია, რომელსაც აქ 60 ლარი აძლევს სახელმწიფო, იმ 60 ლარით რა გადაიხადოს ელექტროენერგია, საკვები იყიდოს თუ რა გააკეთოს. თან ისიც ყველას არ მიეცემა გარკვეულ მოსახლეობას. ჩემი აზრით ეს უნდა მიეცეს ყველა სოციალურ დაუცველ მოსახლეობას ეს ვაუჩერი და ამით უფრო თანასწორობა იქნება დაცული. და თუ მაინდამაინც უნდა მოსახლეობას ხელისუფლებას, რომ უფრო ნაკლებ ქულიანი სოციალურ დაუცველი მოსახლეობას დაეხმაროს, მას შეუძლია უფრო მეტი დაუნიშნოს, თქვა, დახმარება ან ელექტროენერგია იქნება თუ გასთან დაკავშირებით. საფრანგეთში როგორ ხდება ეს? ესე არის, რაღაც გარკვეულს ეხმარებიან სოციალურ დაუცველს, თუ რაღაც ზღვარი არსებობს ალბათ, რაღაც განსხვავებები. ეხ, თუ არის ოჯახში, ნუ პირველი ვიტყვი, რომ იქ ყველა პიროვნება ადეკლარირებს მის შემოსავალს. ეს ადამიანი არის დასაქმებული, ადამიანი არის დაუსაქმებელი, ის ყოველ თვე აკეთებს დეკლარაციას. ამიტომ დეკლარაციას შესაბამის ორგანოში, სადაც უკვე შემდეგ კონტროლდება ადამიანს ესაჭიროება თუ არა დახმარება. არსებობს, გნებავთ ალბათ ადამიანი, რომელიც არის მარტო და მოხდა, რომ არ მუშაობს, ხო? უმუშევარი ამ შემთხვევაში მას ენიშნება როგორც საქართველოში ამ 14-ის არსებო მინიმუმი, მაგრამ ეს მინიმუმი საფრანგეთში ითვალისწინებს მის კვებას და მის გადასახადებს ნაწილს. ნუ ერთიანობაში გამოდის მიახლოებით 300-400 ევრომდე. ამაში თუ 400 ევრომდე. ამაში უნდა მან ამ თანხით მან უნდა შეძლოს, რომ გადაიხადოს თავისი ფაქტურები, ეს იქნება გაზზე, ელექტროენერგია, მაგრამ თუ მოხდა რაღაცა გაუთვალისწინებელი ხარჯი ჰქონდა და ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში იგი მიმართავს ამ სოციალურ სააგენტოს და წარსდგება იგი თავისი ამ დოკუმენტებით, არ ვიცი რომ ამდენი აქვს გადასახდელი და უნდა გადაიხადოს და სოციალური მუშაკს უბრალოდ გააქვს ეს მოთხოვნა კომისიაზე და მას ეხმარებიან ამ გადასახადში. აქ არის ესეთი სიტუაცია საქართველოში, მაგალითად არის 5-სულიანი ოჯახი, ნუ აქვთ გარკვეული სოციალური დახმარება და თქვათ აქვთ გარკვეული ქულები. ეს ქულები ალბათ რაღაცას განაპირობებს მის არსებობის წყაროს, ხო? ჩემი აზრით, ეხლა 60 ლარი და 300 და 400 ევრო არის დიდი სხვაობა. ეს არ არის ის, რომ 60 ლარით ადამიანმა იარსებოს, იკვებოს. ამ 60 ლარით კიდე გადაიხადოს, კიდე 5-სულიანი ოჯახიც არჩინო, ვთქვათ, მეტუმეტეს ოჯახის უფროს აქვს 60 ლარი, შემდგომ დანარჩენს აქვს 20-30 ლარი. ესე იგი, ესე რომ ვთქვათ, 4 სულს აქვს 30 ლარი, ეს გამოდის 4-ჯერ 120 ლარი პლუს 60 ლარი, 180 ლარი აქვს დახმარება. ამ 180 ლარით ელექტროენერგიას გადაიხადოს, პლუს საკვები ციხიდოს და ყველაფერი. ესე იგი, ეს არის აბსურდი. ეს არის ახალგაზრდა ოჯახი, რომელსაც არც პენსია აქვს, არც არაფერი. 180 ლარი როგორ შეიძლება 5-სულიანმა ოჯახმა გაიტანოს თავი? ეს ჩემი აზრით, მათ პირიქით ალბათ უნდა მიეცეთ რაღაც ყოტა, რომ ვთქვათ, თვეში 200 კილოვატი იქნება თუ 300 კილოვატი ელექტროენერგია სახელმწიფომ დაფაროს, ხოლო შემდგომ ის გაზი და ასე შემდეგ. იმიტომ რომ არ შეიძლება 180 ლარით 5-სულიანი ოჯახი ვარჩინოთ. ეს არის აბსურდი. ახლა საფრანგეთში როგორ არის? იქაც ესეა, რომ ვთქვათ, ოჯახის უფროსი, ну, ოჯახის უფროსია თუ რაღაცას ენიშნება, ვთქვათ, 400 ევრო და დანარჩენს ვთქვათ, ნაკლები ენიშნება, თუ როგორ ხდება? აი, ვთქვათ, 5-სულიანი ოჯახია, არის ძმა, ძმარი და 3 ბავშვი. აი, როგორ ენიშნება, თქვათ, სოციალურად? თუ
თუ გქონდათ რომ ვთქვათ ესე არის მეუღლეები და ყავთ ბავშვები სამი მცირეწლოვანი ჩვენთვალოთ იმიტომ რომ ზრდასრულზე იქანეი კომპენსაცია არ არსებობს რა თქმა უნდა ცოლი და ქმარი როგორც მოზრდილები იღებენ რაღაცა გარკვეულ თანხას და შემდეგ უკვე იგივენაირად ანუ როგორც მამაკაცებს ეყავს და შემდეგ უკვე ბავშვებზე უკვე მიდის ასაკიდან გამომდინარე ну ყოველ შემთხვევაში არის ეს თქვა ცოლი იღებს 400 ევროს ქმარი იღებს 400 ევროს და ბავშვები თქვა იღებენ 200 ევროს დიახ ეს გამოდის დაახლოებით ესე ვთქვა ფუხეშად, ну, кай солидური танха, რომელიც შეუძლია ოჯახმა შეინახოს და ეს ის танха არის, რითიც ოჯახმა უნდა შეძლოს ხება. უნდა შეძლოს გადასახადი, კომუნალური გადასახადი, გადასახადი და ну ძალიან кай, ну ახლა იქ თავისთავად საფრანგეთი ძლიერი ქვეყანაა და ჩვენზე მეტი შეუძლია, მაგრამ გააკეთოს და თქოს მეტი დახმარება მისცეს თავის მოსახლეობას. ხომ არაფერია თქოს დასამატებელი ინვესტორებთან და სხვა ბიზნეს მიმართულებით ომ მოსახლეობას გავაცნოთ და თქოს ინვესტე მე როგორც უცხოს შემიძლია რომ მხოლოდ ამ თემაზე ვისაუბრო საქართველოში თქო ეს ტარიფების რეგულირება შემდეგ მოსახლეობა როგორ იქნება ეს უკვე წარმომიდგენია რა მდგომარეობაც იქნება მაგრამ რა თქმა უნდა სახელმწიფოსგან ველოდებით ჩვენც გარკვეულ ხელშეწყობას რაც გულისხმობს კომფორტულ ბიზნეს გარემოს რომ ცოტა მაინც რაღაცა ამუშავდეს საქართველოს გნებავთ ტურისტ თქვენ ბრძანეთ საუბრის დასაწყისში რომ რა უნდა იყოს ეს სოფლის მეურნეობა უნდა იყოს ეს ტურიზმი თუ სხვა სფეროები რა თქმა უნდა ყველა სფეროში საჭიროა ყველა საჭიროებს განვითარებას უფრო მეტი გამოცდილების მიღებას აქ უცხოებების დასაქმებით და ველოდებით ხელშეწყობას სახელმწიფოსგან აქ მეგობრებო ტელემაყურებლებო მეც დავამატებდი რომ განსხვავება არის ახლა ხვდებით გადასახადებში თქვა ელექტროენერგია იქხეს თქვა 22 ნოზა სამი თეთრი საფრანგეთში, საქართველოში ის 17 თეთრი, მაგრამ ეხა სოციალური დახმარებაც მეტია, შემოსავლებიც მეტია, ხელფასიც მეტია. ამიტომ ჩვენი უნდა გამოვიდეთ ჩვენი მდგომარეობიდან, სადაც ესე იგი 60 ლარიან სოციალურ დაუცველს 18 და 17 თეთრიანი ტარიფი უნდა გადახდა უჭირს და გადაიხადოს თქვა 20 თეთრი ან 22 თეთრი. მაშინ სოციალური საკითხიც უნდა გაეზარდოს და მეტნომი იყოს სოციალური დახმარება და ხელფასი. ეს დავამატებდი რომ ეს ძალიან ცუდია რომ ტარიფი ესე გაუფრთხილებლად იწება წესით ესეა ვიცი ნორმალურ ქვეყნებში რომ საფრანგეთში ესეა რომ გაზის კომპანია დებს დაუშვათ თავის სიტყვას რომ ორი წელი ის არ გააძლიერებს გაზს. არის კომპანიები რომლებიც დებენ თავის ორი წელი არ გააძლიერებს გაზს და ამ ტარიფს ინახავს ორი წელი. რაც დაუშვათ კონტრაქტი დაიღო. იგივეა საქართველოში, თუ კი იყო კონტრაქტი, ამად ამ ტარიფზე და კონტრაქტის დარღვა გამოდის ფაქტიურად. სახელმწიფოს არის რომ გასაიდუმლოებულია ხელისუფლებასა და თელასის მიერ გაფორმებული ხელშეკრულება. მაგი არ ვიცით რა წელია ამ ხელშეკრულებაში. ამაზე საუბარი ხო, არ ვიცით რა წელია ამ ხელშეკრულებაში, რა არის, რა მოხდებია და რაზე შეიძლება ესაუბროს ხალხმა, ადვოკატებმა, იურისტებმა, აქედან გამომდინარე ჩვენ ვერ ვიტყვით რა არის, რა შეიძლება განხორციელოს. უბრალოდ იმას ვამბობ, რომ დღევანდელ სიტუაციაში გაზრდებასთან დაკავშირებით 18 სექტემბერში მხოლოდ 10 ლარი ემატება პენსიონერს. დახმარება ეს იქნება ნუ 150-160 ლარი, 160 ლარით მან უნდა ყველაფერი ძალიან რთულია ცხოვრება, როცა გაძვირდება ყველაფერი. პატრიცემულო ტელემაყურებლებო, დიდი მადლობა სულით დღევანდელი ყურებისათვის, გადაცემისათვის, შემდგომი აქტუალური თემები კიდევ და კიდევ უფრო საინტერესო იქნება. დიდი მადლობა. მადლობთ, კარგად ზანდებოდეთ. ნახვამდის.